ჩავიწყო. მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. დღეს 4 შაბათია, 8 საათი, საღამოს 8 საათი და ტრადიციულად ჩემი პრეზენტაცია გადის მირაპოლისის ვირტუალურ ოთახში. ძალიან მიხარია, რომ მაგ შესაძლებლობა აქედან დაუკავშირდე ადამიანებს, ჩემთვის ნაცნობ და ჩემთვის უცნობ ადამიანებს და დავალაპარაკო მას ძალიან მაღალ ტექნოლოგიური კომპანიის შესახებ, რომელიც ახლა არ იდგავს ფეხს, მართალია, მაგრამ ემზადება საერთაშორისო ბაზარზე გასასვლელად, საერთაშორისო ბირჟაზე გასასვლელად. თუმცა უკვე რამდენიმე წელია, უკვე 6 წელიწადზე მეტია, ძალიან დიდი სამუშაოები აქვს ჩატარებული ამ კომპანიას, თავისი პროდუქტის, თავისი ტექნოლოგიის, მთელი მსოფლიოსთვის გასაცნობად. და მე მოგახსენებ ახლა ამ კომპანიის შესახებ. მეგობრებო, მე ვარ SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიის, ჩინეთიანი სატრანსპორტო ტექნოლოგიის ინვესტორი 2018 წლიდან. უკვე 2 წელი გახდა და მე-3 წელი დაიწყო, რაც ამ შესანიშნავ ეკოლოგიურ, მაღალ ტექნოლოგიურ და ინოვაციურ კომპანიაში თანამშრომლობ. ერთ-ერთი რომ ვარ ინვესტორი და შემდეგ ვარ პარტნიორი და მონაწილეობ პარტნიორულ პროგრამაში, რომელიც ითვალისწინებს ინფორმაციის მიცემას ადამიანებისთვის, რომ გაიგონ ამ შესანიშნავი ტექნოლოგიის შესახებ. ეს სატრანსპორტო ტექნოლოგია SkyWay-ის, ჩინეთიანი სატრანსპორტო ტექნოლოგია არის 21 საუკუნის ტრანსპორტი, მეგობრებო. და ის ნამდვილად იქნება 21 საუკუნის მთავარი ტრანსპორტი, რადგანაც ის არის ეკოლოგიური, ის არის ინოვაციური, ის არ მოიხმარს არანაირ სადგურს, არ წიაღისეულს, არ ელექტროსადგურების მიერ გამომუშავებულ ელექტროენერგიას. ამ SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიას აქვს ჩამონტაჟებული თავისი აკუმულირებადის სისტემები და ყოველდღიურად იმაზე მეტ ენერგიას წარმოქმნის ამ სისტემები, რასაც ის მოიხმარს. ჩემო მეგობრებო, ამიტომ ეს ტექნოლოგია, ეს SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგია არის უაღრესად ინოვაციური, რადგან მას ანალოგი არ ჰყავს მსოფლიოში და ალბათ ძალიან დიდი წლების განმავლობაში არ შეხოლება. მეგობრებო, არის ბევრი წარმატებული კომპანია, არის ბევრი წარმატებული პროდუქტი, მაგრამ ჩემო მეგობრებო, ძალიან ხშირად და უმრავლეს შემთხვევაში ჩვენ გვაქვს წარმატებული და თუნდაც ძალიან კარგი კომპანიის ერთიერადი მოხმარების პროდუქტთან. ხო, ვიყიდეთ პროდუქტს, მოვიხმართ, ძალიან კარგია, მოგწონს. მაგრამ შემდეგ უკვე ახალი უნდა ვიყიდოთ, ახალი უნდა ვიყიდოთ, ახალი უნდა ვიყიდოთ. ახლა თქვენ წარმოიდგინეთ, რომ SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიაში კლაუდ ინვესტინგის მეთოდით ხდება აქციების შეძენა, ანუ ინვესტირება ამ ახალ კომპანიაში, რომელიც 200 ქვეყანაში უკვე არის, აი ასეთ დიდი ინფორმაცია გაწეული აი ამ კომპანიის, დიდი მუშაობა ჩატარებული და აი ამ 200 ქვეყანაში უკვე ასეულ ათასობი ინვესტორი ჰყავს SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიაში. მეგობრებო, ესეთ ადამიანები არიან, ვინც თავიანთი ბედი, თავიანთი ფინანსური შესაძლებლობები და თავიანთი სურვილები დაუკავშირა, სურვილების ახსენა დაუკავშირა SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიას. და ისინი არ შეცდნენ, მე იმედი მაქვს და ყველას იმედი გვაქვს, რომ ეს ადამიანები არ შეცდნენ, როდესაც ინვესტიციები შეიძინეს, როდესაც აქციო პაკეტები შეიძინეს SkyWay-ში და ისინი ელოდებიან აი ამ კომპანიის ბაზარზე გასვლას და შემდეგ წარმატებას, რომელსაც მიიღებენ ფინანსურ წარმატებას, რომელსაც მიიღებენ ისინი SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიის განვითარების პირდაპირ პროპორციულად. რამდენადაც სწრაფად განვითარდება
ეს სიმებიანი სატრანსპორტო ტექნოლოგია 21 საუკუნის ტრანსპორტი და ეს ტრანსპორტი რამდენადაც სწრაფად ჩაანაცვლა დღევანდელ პირველი ზონის ტრანსპორტს რამდენადაც მრავალფეროვანი და რამდენადაც მრავალფეროვანი იქნება აი ამ კომპანიის პროდუქტი და მისი მუშაობა მის მალე და მის მეტ ტარგეტოს მიიღებენ ადამიანები რომლებმაც დაუჯერეს ხეს ბატონ ანატოლი იუნიცკის აი ამ უაღრესად ინოვაციური და ეკოლოგიური სატრანსპორტო ტექნოლოგიის შექმნას კაც რომელმაც 40 წელი იმუშავა აი ამ ტექნოლოგიის შექმნაზე ჩამოყალიბებაზე პროექტირებაზე და მის განვითარებაზე და რომელსაც ძალიან ბევრი ასეულ ასეთობით ადამიანი დაუსწრო მხარში დღეს დღეობით მთელ მსოფლიოში და კიდევ მატულობს აი ამ ადამიანების რიცხვი ვინც ემხრობა ვინც ენდობა გენერალურ კონსტრუქტორს რომელმაც შექმნა 21 საუკუნის ტრანსპორტის ახალი ერა თერმომეგობრებო და ეს ინოვაციურ ეკოლოგიური ტრანსპორტი არის თავისი არის იმის გარანტი არის უბრალოდ იმის გარანტი რომ თავ სოფლიოში გაჯანსაღდება ეკოლოგიური სიტუაცია გაჯანსაღდება გარემო გაჯანსაღდება ჰაერი და ადამიანები ვითხოვებს უკეთეს გარემო პირობებში უკეთეს ჯანმრთელობის ხელშემწყობ პირობებში და უკეთეს საკვებს უკეთეს ყველა იმ სიკეთეს მოვიხმართ რასაც მოგცეს გაუნჯობესებული და გაწმენდილი ეკოლოგიური სიტუაცია და ეკოლოგიური გარემო. ჩემო მეგობრებო, მე მინდა გითხრათ გენერალური კონსტრუქტორის ანატოლი იუნიცკის ხაზა, რომელიც მან თქვა რამდენიმე ხნის წინ, რომ ჩვენ ვაშენებ, აი ნახეთ ეს სამისი თარგმანი, ჩვენ ქმნით სატრანსპორტო ინფრასტრუქტურულ დარგს, რომელიც თავისი პოტენციალით არ ჩამოუვარდება ისეთ სარკეს, როგორიცაა საავიაციო, სარკინიგზო და საავტომობილო. და ეს ჭეშმარიტად ასეთი მომეგობრებო, SkyWay-ის ინოვაციური სატრანსპორტო ტექნოლოგია არაფრით, არაფრით არ ჩამოუვარდება ყველა აღნიშნულ დარგს და აი ამ სახეობებს ტრანსპორტისას. და კიდევ უფრო მეტსაც ვიტყვი, რომ ძალიან ბევრ მაჩვენებელში ის ჯობნის კიდეც მას. ჯერ ერთი იმიტომ, რომ SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგია არის მეორე ზონეზე აყვანილი. ის არ წარმოქმნის გასაღებს. ის გადაადგილდება სამხრივად. მას ძალიან დიდი მაჩვენებლები აქვს და დიდი ოპერატესები აქვს პირველი ზონის ტრანსპორტთან, იმიტომ რომ არ მოიხმარს საწოს და მას არ სჭირდება აგრეთვე მემანქანე. როგორც წეხან აღნიშნეთ, ის თავისუფალია ნებისმიერი საწოის მოხმარებისგან და სწორედ ამიტომ არაბინძურებს გარემოს. ის ჩქარია და ჩქაროსნული. შეუძლია 150 კმ/სთ ჩქარის და 500 კმ/სთ ჩქარისაც გადაადგილდეს თავის სიმებიან სატრანსპორტო ქსელზე. ყველაზე მთავარი, რაც ამ ტრანსპორტში არის, ეს სიმებია, მეგობრებო. ეს სიმებიანი გზა არის. და აი ეს სატრანსპორტო გზა, სიმებიანი სატრანსპორტო გზა, არის რამდენიმე სახის. ესენია ხისტი, ნახევრად ხისტი და დრეკადი. სხვადასხვა სახეობის ტრანსპორტი მოძრაობს აი ამ სხვადასხვა სახის ქსელზე. ჩემო მეგობრებო, როდესაც ჩვენ ვაპარაკობთ ახალ სატრანსპორტო ტექნოლოგიაზე, უნდა აუცილებლად გავითვალისწინოთ, რომ ადამიანები ჯერ კიდევ 100 წლის წინათაც კი ისწრაფობდნენ აი ამ ტრანსპორტისკენ, რომელიც დღეს მდგომარეობით შექმნა ბატონმა ანატოლი იუნიცკიმ და იხვეწება ის და ინერგება სოფლიოში და რეალურ მშენებლობებით რეალურ მშენებლობებში გვევლინება ეს ტრანსპორტი. მაგრამ იყო დრო, მეგობრებო, ჩემო მეგობრებო, როდესაც ერთ-ერთი მხატვარი და სხვათა შორის გენიოსი და ფანატი მხატვარი,
ხაჭავდეს ზუსტად ასეთ ტექნოლოგიას. მეორე დონეზე აყვანი ტრანსპორტს და ფიქრობდა, რომ აი ასეთი ტრანსპორტი იმ დროს, როდესაც იქნებოდა ძალიან დიდი კოლაფსი, ჩვენ სოფლიოში სატრანსპორტო კოლაფსი როცა შეიქმნებოდა და დედამიწაზე აღარ დაიძგომებოდა პირველი დონის ტრანსპორტი, შეიქმნებოდა ისეთი ტრანსპორტი, რომელიც გადავიდოდა მეორე დონეზე, მომიგობრებო, აი წეოდა მიწიდან ნახლა და ადამიანი ისე ისწავლებდა. და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ადამიანის მისწრაფებას, ადამიანის ოცნებას, ადამიანის მიზნებს აქ ყოველ დასათანი. და როდესაც ისინი რეალურია, როდესაც ისინი მოთხოვნადია და როდესაც ის იმდენად კარგია ეს ოცნება და ეს მიზანი, აუცილებლად სრულდება, შემომიგორებო და აი დღევანდელი სიტუაციას, აი ჩვენი ტრანსპორტის მართლაც შემომეგობრებო, მას შემდეგ რაც პირველი დონის ტრანსპორტი გაუჩნდა ძალიან დიდი პრობლემები. მრავალი პრობლემა გაუჩნდა, შემომეგობრებო, პირველი დონის ტრანსპორტი. იყო დრო, როდესაც პირველი დონის ტრანსპორტი თავიდან დასაწყისში ძალიან კარგი იყო, ძალიან ამართლებდა თავის მოთხოვნილებას და ის საუკეთესო იყო გადასაადგენებლად და სტუდენტების გადასაჭრას. მაგრამ დაადგა დრო, შემომეგობრებო, როდესაც უამრავი რაოდენობის სატრანსპორტო ერთეული მოძრაობს დედამიწაზე, მიწის ზედაპირზე, პირველ დონეზე. და აი ამ პირველი დონის ტრანსპორტს გაუჩნდა ისეთი პრობლემები, რომლის მოგვარების გარეშე დღეს უკვე შეუძლებელია წარმოვიდგინოთ ადამიანი, მისი შემოქმედება, მისი ცხოვრება, მისი საქმიანობა. შემომეგობრებო, აი ამ პირველი დონის ტრანსპორტს ბევრი პრობლემა აქვს, როგორც აღნიშნეთ, მაგრამ აქედან ოთხი ძირითადი მაინც არის სატრანსპორტო გზების და მაგისტრალების გადაწყვეტა, ასევე უსაფრთხოების არარსებობა, ასევე დიდი დაბინძურება გარემოში, ისინი აბინძურებენ დიდად გარემოს, ასევე დიდი ენერგეტიკული დანახარჯები, ანუ დიდი საწოლის მოთხოვნილება აი ამ ტრანსპორტში. შემომეგობრებო, ზუსტად დადგა დრო, როდესაც აი ეს პრობლემები უნდა გადაიჭრას, როდესაც ამ პრობლემების გადაწყვეტის აუცილებლობა დადგა ადამიანის წინაშე და მთელი კაცობრიობის წინაშე, იმიტომ რომ უკვე შეუძლებელია ადამიანმა იმგზავროს აი ასეთ გაუსაძლის პირობებში, ასეთ ტრანსპორტის კატაკლიზმებში. შემომეგობრებო, წარმოგიდგენია რა ძლიერ გადაწყვეტულია მთელი მსოფლიო. ტრასები, მაგისტრალები, ქალაქის ქუჩები, პატარა დასახლების ქუჩები კი და საპორტო ზონებიც კი. შემომეგობრებო, ზუსტად აი ამდენი მომრავლებული ტრანსპორტის შედეგად გარემოსაც დიდი ზიანი აღდგება. შედება უამრავი კილომეტრაჟის გზები, ბეტონირებული და ასფალტირებული, გარემოს ადგება ზიანი, დედამიწის ზედაპირი ზიანდება აი ამდენი მობეტონების და მოასფალტების გამო და გარდა ამისა, როდესაც აქ ტრანსპორტი მოძრაობს, ნებისმიერი პირველი დონის ტრანსპორტი, ის აუცილებლად მოიხმარს საწოლს, სიახისეულს და აი ეს სიახისეული საწოლის მოხმარების შედეგად ბინძურდება გარემო და ბინძურდება ეკოლოგია. აი ამ სლაიდზე ჩვენ ხედავთ 91% ტრანსპორტისა დღეს პირველი დონის ტრანსპორტი მოიხმარს სიახისეულს და ის ტრანსპორტის კი, რომელიც მაგალითად ელექტროენერგიით გადაადგილდება და მისი დატვირთვა ხდება და შემდეგ ისე მოძრაობს ეს ავტომანქანები, ისინიც კი აი ნახეთ, ისინიც კი ახლა შევხედოთ მეგობრებო, ისინიც კი დაკავშირებულია არიან რაღაცნაირად აი იმ სიახისეულის საწვავთან. და როგორ არიან ისინი დაკავშირებული სიახისეულის საწვავთან? შემომეგობრებო, ნახეთ, ავტომანქანა, რომელიც იწვიწება ელექტროდენში, აი თავისებურად ის მაინც უკავშირდება ელექტროენერგიას და ელექტროსადგურებს და ელექტროსადგურებს, რომლებიც ასევე მოიხმარენ სიახისეულ საწვავს. ამიტომ ის ავტომანქანები, რომლებიც ელექტროდენით დაჭრის გადაადგილებია, თავისებურად მაინც დამოკიდებული არიან საწოლზე, რომელსაც მოიპოვებენ სიახლე.
მაშინ რა დარჩა მეგობრებო? რა დარჩა? როგორ უნდა გასწავლდეს ეკოლოგია? როგორ უნდა გასწავლდეს გარემო? როგორ უნდა გაიცნოს ჰაერი? თუ არა ისეთი სატრანსპორტო საშუალების განერგვისა მოხმარებაში შემოტანით, რომელიც იქნება ეკოლოგიური, რომელიც არ მოიხმარს არანაირ დაცვას, არ იქნება გამონაბოლქვი და ის სუფთა ეკოლოგიურ გარემოს შექმნის და თავისი პირდაპირ პროპორციული განვითარების კიდევ უფრო პირდაპირ პროპორციულად განავითარებს და გააჯანსაღებს და გაუმჯობესებს ეს გარემოს. თემა მეგობრებო, მე მინდა გითხრათ, რომ ძალიან ეკოლოგიურია, ძალიან ეკონომიურია, სტრაფია, ქაროზნულია ყველა ადგილს და ყველა გარემოზე ინტეგრირებადია ეს SkyWay-ის ტრანსპორტი. მაგრამ მე აქამდე ვლაპარაკობ SkyWay-ის ტრანსპორტზე და არც მიჩვენებია ეს SkyWay-ის ტრანსპორტი. ნახეთ სლაიდი შემომეგობრებო. აი სწორედ ზუსტად აი ხის გზაზე გადაადგილებული SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგია, რომლის სატრანსპორტო გზა, ანუ სინეზიანი ტრასა ძალიან მარტივად ასაგებია, ძალიან მაღალ ტექნოლოგიურია და ის ეკონომიურია ასე შენებლადაც. იყო დრო, შემომეგობრებო, როდესაც ადამიანები ფილოდა, რომ მეორე დონეზე აეყვანათ ტრანსპორტი სხვადასხვა ქვეყნებში. აი რამდენიმე ქვეყნის ასე ვქვათ მცდელობები, რომლებიც ფილოდა, რომ აეყვანათ ტრანსპორტი მეორე დონეზე და შედარებით გაუმჯობესებინათ ის მდგომარეობა, ის კატაკლიზმები, ის გადაწყვეტა სატრანსპორტო გზების და მაგისტრალების, ის და შედარებით განეწყვეტა ისინი, მაგრამ არანაირად აღჩაჩდა ეს ტრანსპორტი. აი ეს ტექნოლოგიები მოხმარებადი არ გახდა, არ მოიცა მთელი მსოფლიო, იმიტომ რომ ისინი მართალია მეორე დონეზე იყო აკონელი, მაგრამ ისევ მოითხოვდა დიდ ენერგეტიკულ დანახაზებს, დიდ მასალას შემცველობას, ანუ დიდ კაპიტალურ ხარჯებს, ანუ იყო ძნელად ასაგები, ანუ აღგებოდა ზიანი ეკოლოგიას, ანუ არ იყო ის ძირითადი მნიშვნელობა და ის ძირითადი მიზეზი და შედეგი, რის გამოც ეს ეკოლოგია კია მოიწედა ფეხ. მაგრამ ამას ჩვენ ვერ ვიტყვით SkyWay-ის სინეზიან ტექნოლოგიაზე, რადგან ის ძალიან ცირე ადგილს იკავებს გარემოში. ასაშენებლად ადვილი. აი, ნახეთ, ასაშენებლად ადვილია. ამავე დროს ხდება ისე, რომ აი ეს ტრანსპორტი იმის გამო, რომ ჩვენ ვაშენებთ მხოლოდ დედამიწაზე ვანკერებს მხოლოდ გარეთ, აი მაგალითად ჩვენ გვინდა რომ გავიყვანოთ და ატმოსფეროსა და ბეწვის ბეწვს შორის SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიის და რას ვაკეთებ ჩვენ. ხედავ, ატმოსფეროსა და ბეწვის გარეთ ვანკერებს, ვამონტაჟებს, ვაბეტონებს და მხოლოდ შემდეგ აი აქ გაყვავს სინეზიანი და რომელიც შემომეგობრებო, როგორც გითხარი, მარტივად ასე შენებელია, ნაკლებ ძროში ხდება მისი აგება, ნაკლები მასალად შემცველობა, ანუ კაპიტალური განახაზები ჭირდება ნაკლები. და როგორ ვიქცევით, როდესაც ჩვენ აშენებთ ჩვეულებრივ სატრანსპორტო გზას, საავტომობილოს, ან სარკინიგზოს, აი როგორ ხდება ამ გზის გაყვანა და რა სამუშაოები ხდება ამ დროს, რის ჩატარება უხდება ადამიანს. როდესაც ჩვენ გაყვავს სარკინიგზო მაგისტრალი ან საავტომობილო მაგისტრალი ახალგაზრდისა და ბესტაზე შორის, აუცილებლად, აუცილებლად უნდა მოხდეს აი ეს ადგილი და ეს ზედაპირი რაღაცნაირად ეს დონეზე უნდა მოხდეს. რა ხდება? რა სამუშაოებს ვატარებს? აი ამ ღრმულს ვახდებ, აი ამ თასულ ბორცს ჭრი, ანუ საერთოდ ვაზიანებ აი ამ ტერიტორიას, აი აქ ხეობაზე ან წყალზე მდინარეზე გადაყვავს ძირად ღირებული ხიდი. შემდეგ როდესაც ერთ დონეზე მოსწორებული ნაწილი გვაქვს დედამიწისა, ხო აქ აუცილებლად უნდა წავიდეთ ძალიან დიდი სამუშაოები, მოგრუნტვის,
ოხრეშვის, ასფალტირების მობეტონების ან კინგის ლიანდაგების დაგების, იქ ბოძების ჩაყრის, დენის გაყვანის და ათასნაირი სხვა სამუშაო, რომელიც როგორც ძალიან მარტივად წარმოგვიდგენია, რომ არის ძვირად ღირებული და ძალიან ბევრი მასალა სჭირდება, ბევრი შრომის დანახარჯები ადამიანის გასჭირდება, დრო სჭირდება, ყველაფერზე თავი გავანებოთ და ამის შემდეგ ამ ტრანსპორტს აუცილებლად სჭირდება სასწავლო, ჩემო მეგობრებო, ისე ერთ საათსაც და ერთ წუთსაც ვერ იმოძრავებს ტრანსპორტი, თუ ის მას არ შეუფერს სასწავლი, ანუ თუ მას პერიოდულად სასწავლი არ მივაწოდეთ. SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგია ამისგან დამოუკიდებლად გადააკვირდება. საწავის შეცება მას არ სჭირდება არანაირად. ის ზის ბატარეებზე, ზის ენერგიაზე გადააკვირდება. ძალიან იაფია მისი აჩვენება. ჩქარია, ჩქაროსნულია და ადვილად გამოყენებადია. და რაც დავარია, ის არ ქმნის სატრანსპორტო კოლაფსებს და არ ქმნის მაგისტრალების გადაწყვეტილებას, საწოლებს და ყველასთვის მთავარი. არ შეიქმნება საავარიო სიტუაციები, ჩემო მეგობრებო, რომელიც ასე მრავალია და მრავალმხრივია ჩვეულებრივ პირველი დონის ტრანსპორტის გამოყენების დროს. ჩვენ უმრავლეს შემთხვევაში ყველას გვაქვს, თუ ყველას არ აქვს, ყოველ შემთხვევაში ყოველდღიურად გადავაადგილებს პირველი დონის ტრანსპორტი და არც თუ იშვიათად ვაწყდებით ხოლმე საავარიო სიტუაციებს და არც თუ იშვიათად სამწუხაროდ ხდება ხოლმე ფატალური შედეგების დამთავრება საავარიო სიტუაციების, რომელიც ასე მძიმე დაწყება ადამიანის ფსიქიკას და საერთოდ ოჯახებს. ჩემო მეგობრებო, და SkyWay-ის ტრანსპორტი, როდესაც იქნება განვითარებული SkyWay-ის ტრანსპორტი და როდესაც ის ადამიანებთან მგზავრებს გადაიყვანს და ტურისტებს გადაზიდავს, აი ეს სამორიცხული იქნება სატრანსპორტო საავარიო სიტუაციები. და როგორ იქნება გამორიცხული თქვენი აზრით? ახლავე გეტყვით, როდესაც SkyWay-ის ტრანსპორტი მივლის სიმედიან გზაზე, აი ამ ტრანსპორტს ჩამონტაჟებული აქვს ის აუცილებელი ინსტრუმენტი, ის აუცილებელი სისტემა, რომელიც იცავს ყველანაირი სახის ავარიებიდან, ანუ აი ამ სატრანსპორტო გზაზე მოძრავი ნებისმიერი SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგია. ეს ხომ არის არა სიმედიანი სატრანსპორტო ტექნოლოგიის გზა? აი ამ სიმედიან გზაზე ჩამონტაჟებული არის ისეთი ტრანსპორტი, ისეთი სისტემა აქვს ჩამონტაჟებული, რომელიც აი ამ სიმედიანი გზიდან გადასვლას უშლის ხელს. ყველანაირად წარმოუდგენელია, აი ზუსტად აქ წერეაშიდეს, რომ რელსებიდან გადასვლის საწინააღმდეგო სისტემა, ეს რაც ყვითელ რგოლებშია მოთავსებული, ყვითელ წრეში მიკობდება. ამიტომ ადამიანი დაცულია მეორე დონეზე აყვანი ტრანსპორტში მოძრაობისგან და ის საავარიო სიტუაციებისგან დაცულია ყველანაირად. და აქვს ძალიან ბევრი მრავალი დაცვითი სისტემა SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიას, რომელიც გამორიცხავს ავარიებს და რომელიც შეუფერხებლად გადაადგილდება თავის სატრანსპორტო გზაზე, ჩემო მეგობრებო. აქ გვაქვს რამდენიმე სახეობის ტრანსპორტი SkyWay-ის. შექმნილია უკვე 11 სახეობის სატრანსპორტო საშუალებები SkyWay-ში. ჩემო მეგობრებო, აქედან 7 არის ადამიანების სამგზავრო, მათგან არის ჩქაროსნული და ჩქარი ტრანსპორტები და გვაქვს ტრანსპორტი, რომელიც გადაწყვეტს ისეთ 4 სახეობის სატრანსპორტო საშუალება ტოტების გადამზიდი. და ჩემო მეგობრებო, ძალიან მოხერხებულია ეს სატრანსპორტო საშუალებები და ტოტების გადაზიდვის სატრანსპორტო საშუალებები, იმიტომ რომ როდესაც წირთები, აი დიდი კონტეინერი გადაწყვეტული წირთების წინ, როდესაც გადაიწყვეტება და დანიშნულების აღზრდა ჩავა, მას არ სჭირდება დამატებითი ამწე საშუალებები, დამწევთი საშუალებები, რომ ასწიოს და გადმოწირთოს და კი
ეგერ დამატებითი ხარჯები არ იქნება ას გაგებული შემომეგობრებო, როდესაც ეს წელი გადმოიკვირდება. თვითონ აი ამ საშუალებას ტრანსპორტ წირთის გადამზიდავს აქვს თავისივე დაცლის მარტივი ტექნოლოგიები, რომელიც გამორიცხავს ზედმეტ ხარჯებს, ზედმეტ დროს, ზედმეტ მომსახურებას. და უნდა გითხრათ, რომ ყველა ეს ტრანსპორტი, ჩვენ თვითონ 11 სახეობის ტრანსპორტია. 11 სახეობიდან 10 სახეობა უკვე გამოცდილია, უკვე სერტიფიცირებულია, უკვე ჩაუტარდა მას ყოველნაირი გამოცდები, ტესტირებები, აღებული აქვს პატენტები უკვე აი ამ სატრანსპორტო საშუალებებს და ისინი მარტივად შეიძლება დაინერგოს ყველა ქვეყანაში და ყველა რეგიონში. აქედან მხოლოდ ერთი სატრანსპორტო სახეობაა SkyWay-ში, აი ეს 500 კმ/სთ-იანი ფიზიკური ტრანსპორტი, რომელსაც ჯერაც გაუვლია სერტიფიცირება, მაგრამ უნდა გითხრათ სიახლე. არა, უკვე სიახლე აღარ არის, მაგრამ მე ახლა ამას პირველად ვამბობ ეს დინამზე. შევა მეგობრებო, აი ამ ტრანსპორტს ჩაუტარდება აი ამ ტრანსპორტის სახეობა 500 კმ/სთ-იანი სიჩქარე ტრანსპორტ ჩაუტარდება სერტიფიცირება არაბეთის გაერთიანებულ საემიროებში, ეს იქნება მის დედაქალაქში აბუ-დაბიში, აშენდება სპეციალურად იქ ტრასა და აი გამოუცხდება და აი მიენიჭება სერტიფიცირება ამ ტრანსპორტს. უნდა გითხრათ, რომ აი ეს ყველა სახის ტრანსპორტი, რომელიც მე დავასახელე, გარდა 500 კმ/სთ-იანი ფიზიკური ტრანსპორტისა, აი აქ, აი ამ სლაიდზე გამოსახულ კაივეის ეკოტექნოპარკში, მარინა გორკაში იქნა გამოცდილი და სერტიფიცირებული. აქ მოხდა ტესტირებები, გამოცდები, აქ აიგო ის გზები, ის აუცილებელი ტრასები, აუცილებელი ფიზიკური ტრასები, რომელზეც გაიარა აი ამ ტრანსპორტმა და მიიღო შესაბამისი გამოცდები და შესაბამისი სერტიფიკატები. და რატომ არ ჩაუტარდა სერტიფიცირება 500 კმ/სთ-იანი ფიჩქარის ტრანსპორტში, რომ ეკოლოგია? იმიტომ რომ ამ მარინა გორკას მასშტაბები, ფართობი არ შეესაბამება იმ სტანდარტებს, რომელიც შეიძლება და გამოცდილიყო 500 კმ/სთ-იანი ფიჩქარის სატრანსპორტო საშუალება. მას მინიმუმ, ძალიან მინიმუმ 15 კილომეტრი მაინც სჭირდება და უფრო მეტი სჭირდება, რომ ყველა დაწესვლაზე და ყველა ტესტზე იქნეს გამოცდილი ეს ტრანსპორტი. აქ ამ სიგრძის ტრასის აშენება შეუძლებელი იყო და სწორედ ამიტომ დაიგეგმა ეს აბუ-დაბიში და ამჟამად იქ მიმდინარეობს პირველი რიგის სამუშაოები, მიწის სამუშაოები და მოკლე ხანში იქ იქნება აი ამ სატრანსპორტო საშუალებების გამოცდის საშუალება და შესაძლებლობა უბრალოდ. შემო მეგობრებო, კარგად იმისა, რომ ეკოტექნოპარკი არის აშენებული აი აქ მარინა გორკაში, ეს იყო მაინც საჩვენებელი, იყო მაინც სადემონსტრაციო და იყო ეს ეკოტექნოპარკი იმიტომ აგებული და აშენებული, რომ აქ გამოცდილიყო ტრანსპორტები და ის იყო შედარებით სადემონსტრაციო ხასიათი აქვს აი ამ ეკოტექნოპარკს. ამის გარდა არაბეთის გაერთიანებულ საემიროებში, კერძოდ შარჟაში, ამერიკის უნივერსიტეტის ბაზაზე შენდება უდიდესი ინოვაციური ცენტრი კაირეის სატრანსპორტო ტექნოლოგიის, რომელიც ძალიან დიდი მნიშვნელობისაა. უზომოდ დიდი ავანპოსტი იქნება ეს მთელი მსოფლიოსთვის, არა მარტო არაბეთის და არა მხოლოდ აფრიკის ქვეყნების სისტემა მეკობრეკო. და აი აქ, როდესაც 2021 წელს, როდესაც გაიმართება ექსპო 2021, როდესაც ამ სახელმწიფოში, ემირატებში ჩავლენ განვითარებული და ძლიერი ქვეყნებიდან და არა მარტო, ალბათ ყველა ქვეყნიდან, როცა ჩავლენ აქ ისეთი მნიშვნელობის ადამიანები, როგორც არის ანთემიერ მინისტრები თუ
ფინანსთა მინისტრები, თუ ეკონომიკური განვითარების მინისტრები სხვადასხვა ქვეყნებიდან. აი აქ ეს ავანპოსტი, არის Skyway და ტრანსპორტო ტექნოლოგიის ინოვაციური ცენტრი. Да, арамато е Дубайში, მიმდინარე მშენებლობა და ის გავლილი პირველი რეალური ტრანსპორტი, რომელიც მოემსახურება ადამიანებს, რომელიც გადაიყვანს მათ და სამგზავრო დანიშნულების რეალური სამგზავრო დანიშნულების ტრანსპორტი, როდესაც სივრის, ეს იქნება Skyway-ის ტექნოლოგიის გამარჯვება, ეს იქნება ანატოლი იუნიცკის კომპანიის გამარჯვება, ეს იქნება Skyway Communities, მისი პლატფორმის გამარჯვება, და ეს იქნება ის ბედნიერი ძო და ის ბედნიერი ცოტება, თუმცა როდესაც Skyway-ის ტრანსპორტი შევა მთელი მსოფლიოს ყველა სატრანსპორტო საშუალებების უმნიშვნელოვანესი სატრანსპორტო საშუალებების და მთავარი სატრანსპორტო საშუალებების სიაში. მაგრამ ანატოლი იუნიცკის ეკუთვნის ასეთი სიტყვები, რომ ჩვენ ვაშენებთ, ჩვენ ვაშენებთ უდიდეს ეკოლოგიას, რომელიც იქნება პირველი და მთავარი ტრანსპორტი 21 საუკუნის. ამასთან ვაპარაკობ მხოლოდ ფრაზაზე, შინაარსს მეგობრებო, აი ამ ანატოლი იუნიცკის სიტყვებს, მაგრამ აი აქ ჩვენ გვაქვს მისი ციტატა, და შეგვიძლია ამ ციტატას გავეცნოთ. Да, это да, говорит, чего мне кобрего. Да, Анатолий Юницкий скми, эс Skyway транспорт, икнеба 21 საუკუნის товари транспорты. Да, планеты, цели гиганитес товари транспорты, да, это икнеба ყველაზე товари да ყველაზე ძლიერი транспорты, ხელში გამიწესე. Чего мне кобрего? Чем гвакс კიდევ დრო, ძალიან ბევრი დრო რომ ველაპარაკოთ აი ამ შესანიშნავი ტექნოლოგიის გარშემო, მაგრამ მე მინდა დავთმო გარკვეული დრო მის ფინანსირებას, მის ინვესტირების საკითხებს. ჩემო მეგობრებო, კომპანიას ადამიანს გითხარებო, ასეულათასობით ადამიანი უდგას გვერდი თავისი ჩადებული ინვესტიციებით, თავისი ჩადებული სახსრებით, თუნდაც ძირითადი სახსრებით, რომელიც ხმარდება აი ამ კომპანიის განვითარებას, მისი სახეობების, სატრანსპორტო სახეობების შექმნას, გაკეთებას, შემდეგ განერგვას, სერტიფიცირებას, სხვადასხვა საკითხებს, რასაც ამგვარებს ეს კომპანია და მისი მმართველობითი ორგანოები მთელი მსოფლიოს მასშტაბით აი ამ სატრანსპორტო ტექნოლოგიის განვითარებისთვის და მისი გაცნობის მთელი მსოფლიოსთვის. ჩემო მეგობრებო, ადამიანებმა, რომლებმაც მხარი დაუჭირდეს ამ სატრანსპორტო ტექნოლოგიას, რომლებმაც გაიღეს თავიანთი სახსრები, რომლებმაც შეიძინეს საქციო პაკეტები აი ამ კომპანიაში, მათ ძალიან დიდი საქმე გააკეთეს აი ამ კომპანიის განვითარებისთვის. და როგორც ამ კომპანიისთვის ისე საკუთარი თავისთვის, ჩემო მეგობრებო, იყო უდიდესი კომპანიის, უდიდესი კორპორაციის ინვესტორი და აქციონერი. ეს იმდენად მნიშვნელოვანი ფაქტია, რომ გარდა იმისა, რომ ამ კომპანიას იყო ხელს, შენ ხარ ძალიან დიდი ფინანსური და ასე ვთქვათ, სხვა კიდევ ფინანსურის გარდა კიდევ კეთილშობილური მიზნით მიღწევის საშუალება ერთ-ერთი აი აქ ჩადებული ინვესტიცია. როდესაც ადამიანმა იცის, რომ ის ძებს თავის სახსრებს კომპანიაში, რომელიც ემსახურება მთელ მსოფლიოში ჯანმრთელობის საქმეს, რომ ჯანმრთელი ცხოვრების წესის დამკვიდრებას, რომ აი ეს კომპანია და მისი ტრანსპორტის განვითარება, მისი პროდუქტის განვითარება იქნება იმის გარანტი, რომ სერიმსოფლიო იტონსკებს პლანე და სუფთა ფილსობის. აი ამ ცნობას, მე მგონი, ძალიან ბევრი ცნობა არ შეეძრება ჩემო მეგობრებო, იმიტომ რომ ყველა ადამიანს, ყველას უნდა რომ ცხოვრობდეს ძალიან კარგ გარემოში, სუფთა ჰაერს,
იყოს გარანტია იმის, რომ მასაც შეაწუხებს ისეთი ვირუსები და ესეთი მუტანტური დაავადებები, რომლებიც გადაადგილდებიან და ვრცელდებიან მთელი მსოფლიოს მასშტაბით და რომლის ვაქცინა და რომლის სამკურნალო საშუალებები ზოგჯერ არ არის უზრუნველყოფილი და აღმოჩენილი, ხონდათ აგერ დღევანდელი ჩვენი სიტუაცია. მართალია რაღაცნაირად გადაიარა ფისკოპიმ თიკმა, რომელმაც ასე მთელი მსოფლიო მოიცვა, რომელმაც გააჩერა მთელი მსოფლიო, დააპაუზა ყველაფერი მეგობრებო მთელ მსოფლიოში. არამარტო სამსახურები, არამარტო ბიზნესები, არამარტო სამსახურები, არამედ ადამიანების ცხოვრებაც შეცვალა, ჩემო მეგობრებო. და დაწუნებული ვარ და ხშირად ამბობენ ადამიანები, რომ ის, რაც იყო პანდემიამდე და კორონავირუსამდე დედამისსა და მთელი მსოფლიო, ასე აღარ გაგრძელდება და ასე აღარ შეიძლება ცხოვრება. ადამიანები მიხვდა, ჩემო მეგობრებო, რომ აქ ეს ძალიან ცუდ საქმეს, როდესაც უხეშად ერევა ბუნებაში, როდესაც აზიანებს მას, როდესაც აქვს ბუნებისგან, ესე იგი, როდესაც ის უწყავს ბუნებას ნახატ უხეში ჩარევით, ბუნებას ხომ ასე უპასუხობს მას, ჩემო მეგობრებო, და გარემო და ეკოლოგიას ხომ ასე პასუხობს. იქნება უამრავი კატაკლიზმები, რომლებიც უარყოფითად მოქმედება ის შემდეგ მილიონად ათობრიობის ადამიანის ცხოვრებაზე. ჩემო მეგობრებო, და ზუსტად აი ეს სატრანსპორტო კომპანია, ზუსტად კაივე სატრანსპორტო ტექნოლოგია იქნება გარანტი იმისა, რომ შემობრუნდება უკეთესობისკენ ეკოლოგია, გარემო, ჰაერი, ბუნება და ის შეჭდება ადამიანის სამსახურში. ადამიანის მიხვდა, რომ მოფერება სჭირდება და გაფრთხილება სჭირდება გარემო. იმ ადგილს, სადაც ის მოღვაწეობს, ცხოვრობს, ფუნქციონირებს, სადაც ცხოვრობენ მისი ოჯახის წევრები, მისი შვილები, მეგობრებო, ხეს აღარ არის ცხოვრები. ადამიანების სამ, როგორ, მაგარემოში, რა სიტუაციაში ცხოვრობენ, აღარ არის ცხოვრები, იმიტომ რომ ყველას ჰყავს თავისი შვილები, ყველას ჰყავს თავისი ოჯახის წევრები, ყველას ჰყავს ადამიანები, რითაც გული შესკივა და რა ხდება, როდესაც სადმე რომელიმე ქვეყანაში, რომელიმე ტერიტორიაზე, რომელიმე რეგიონში ხდება რაიმე აფექტება აი ამ გარემოში, ხო, აი ასეთი რაიმე ეკოლოგიური აფექტება როცა ხდება, აქნე არა მოხედულობა მართლა რაიმეს აფექტებით, მე ვლაპარაკობ აფექტებას, როდესაც რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი თუმცა სიტუაცია იქნება ეკოლოგიის მხრივით, ხომ არ გაჩერდება ერთ ცენტრში, ერთ ადგილზე, ერთ რეგიონში. მისი ლოკალიზება ზოგჯერ ძალიან ძნელია და ჩვენ ამის მაგალითები გვაქვს უკვე. ის თავისუფლად გადაადგილდება ქვეყნიდან ქვეყანაში, რეგიონიდან რეგიონში, რადგან საცხრები რა არის, ეს ხომ არ არის, ჩვენ ხომ არ აქვს გარანტია სახელმწიფოებს შორის საზღვარი. ყოველ შეაკავებს ეკოლოგიურ უბედურებას, ეკოლოგიურ კატაკლიზმებს და პრობლემებს, მეგობრებო. შესაძლებელია ის ძალიან მალე შორს მომხდარი რაიმე ეკოლოგიური სიტუაცია თუ ეკოლოგიური უბედურება შეიძლება ძალიან მალე აღმოჩნდეს ჩვენთან, ჩვენს ახლოს, ჩვენს გარემოში, ჩვენი ოჯახის წევრებისთვის ძალიან მალე გახდეს საშიში. ამიტომ დადგა დრო და უკვე დიდი ხანია დროა დამდგარი, რომ ვიზრუნოთ ჩვენს ეკოლოგიის გაუმჯობესებაზე, ვიზრუნოთ და გაუფრთხილდეს გარემოს. ჯერ გაუხილდეს მას, არ მივაყენოს ზიანს. შემდეგ კიდევ, რაც უკვე ზიანი აქვს მიყენებული დღემდე ადამიანის მიერ უხეში ჩარევით, აი ეს სიტუაციები გამოვასწოროთ და შევხვნათ ეს სიტუაციები და ის ჯანსაღი გარემო და ის ჯანსაღი სიტუაციები, რომელიც ჩვენს ოჯახის წევრებს, ჩვენს შვილებს, ჩვენს ახლობლებს, ჩვენს მეგობრებს და მთლიანად ადამიანებს ეჩუ შობილურად მოემსახურება და კეთილი გავლენის ქვეშ იქნებიან ისინი. ჩემო მეგობრებო, Skyway სატრანსპორტო ტექნოლოგიაში ჩადო ძალიან ცირები თანხაც კი ის ნიშნავს, რომ გააკეთო არჩევანი ძალიან ცუცსა და ძალიან კეთილს შორის. ძალიან კეთილ საფეხურზე აიყვანო შენი არჩევანი, იმიტომ რომ ის, რაც დღეს ჩვენ ვხართ, ამას თუ არ მუშველებს ეკოლოგიის მდგომარეობის მხრივ,
ამას თუ არ უშველეთ და ამასში თუ არ ჩავდეთ ჩვენი ცხოვრებას და თუ არ გავაუმჯობესეთ, თუ არ გავააქტიურებთ, თუ არ ვიზრუნეთ ამაზე, სხვა ჩვენს მაგივრად ამას არ გააკეთებს. ადამიანმა დააზია რაბუნება, ადამიანმა უნდა გააუმჯობესეს და გამოიყვანოს ის ამ მდგომარეობიდან. კი, ზოგიერთ შემთხვევაში ხდება მაგრამ რომ რაღაცა თავისით იხდეს თავს, მაგრამ აი ასეთ სიტუაციებში, აი ასეთ გაუსაზრდელ სიტუაციებში თავისით ბუნება და ეკოლოგია ვერ აღიქმის თავს, შემოგორება მიდის უამრავი კატაკლიზმები. უნდა შევაჩეროთ ეს სიტუაციები, ეს კატაკლიზმები, ეს უბედურებები, უნდა შეჩერდეს, უნდა დაიხიოს უკან აი ამ ეკოლოგიურმა უბედურებებმა. ეკოლოგია და გარემო უნდა ჩაცდეს ადამიანის სამსახურში და პირიქით, ადამიანი უნდა გამოაჯანმრთელოს ჯანმრთელმა ეკოლოგიურმა გარემომ. ამის გარანტი იქნება ჩვენს მიერ ჩადებული ძალიან მცირე ინვესტიციაც კი, ვისაც რა შეგვიძლია. აქ არა ალაპარაკი დიდი ბიზნესმენები და დიდი ფინანსური შესაძლებლობების ადამიანები იყიდიან ცხრილ პაკეტებს. ადამიანები, რომლებიც ხელფასზე მუშაობენ, თუ შედარებით მცირე შემოსავლები აქვს, იყიდიან მცირე რაოდენობის სააქციო პაკეტებს. მაგრამ დამეწმუნოთ, რომ ძალიან მცირე სააქციო პაკეტებს კი, როდესაც კარივე სატრანსპორტო ტექნოლოგია იქნება ბაზარზე და როდესაც IS ტექნოლოგია მიაღწევს თავის გაქანებას, იქ ძალიან მცირე საქციო პაკეტის კი მოიტანს ძალიან დიდ ეკონომიურ შემოსავალს, შემომეგობრებო. ნახოთ სხვა, ნახოთ, დავდებულოთ, აბეთა ნახოთ სხვა კომპანიები. რომლებიც ძალიან ცოტახანია ჯერ კიდევ არიან შექმნილები, როდესაც ისინიც გადიოდნენ ბაზარზე, ასე მცირე თანხები, ასე ცენტები და მათი აქციები შემომეგობრებო, მაგრამ აბა ჩადეს და დღეს იყიდეს Facebook-ის, ან Google-ის, ან Instagram-ის, ნებისმიერი ასეთი კომპანიის აქციების უკვე 10-ეულ და 10-ეულ დოლარებს და 1000-ობით დოლარებს აქცევენ მათი აქციების შემომეგობრებო. და ჩვენი კომპანია, კაივეი სატრანსპორტო ტექნოლოგია, როდესაც გავა ბაზარზე, როდესაც გავა საერთო შეძლო ბიჭაზე, მათ პროგრამაში უწერია, რომ ერთი აქცია მინიმუმ უნდა გახდეს ერთი აქცია ერთი ამერიკული დოლარის ტოლფასი. და როგორ ყიდულობთ დღეს მას, შემომეგობრებო, ერთ აქციას ყიდულობთ ერთ ცენტს, შემომეგობრებო, ერთ ცენტს. წარმოიდგინე, ჯერ მარტო ბაზარზე გასვლის დროს სამხელო მომგებიანი იქნება ეს საქციო პაკეტები ჩვენთვის თითოეული ინვესტორისთვის, შემომეგობრებო. ასე მიუძღვით, ასე შეხედეთ ამ საქმეს, რომ კომპანიის პირველი დღიდანვე გასვლა აი ამ საერთაშორისო ბიზნესზე უკვე იქნება მომგებიანი ჩვენთვის. დღეს მითხოვდეთ გვაქვს აი ასეთი პაკეტები, შემომეგობრებო, იმასთან დაკავშირებით, რომ დღეს პანდემია, დღეს და უკვე რამდენიმე თვეა, იმის მიხედვით, რომ გაჩერებული იყო ბიზნესები, დაბალი შემოსავლები ჰქონდა ადამიანებს, ან საერთოდ დარჩნენ შემოსავლების გარეშე. კომპანიამ გაიხსნა ეს მდგომარეობა მთელი მსოფლიოს მასშტაბით, მთელი აი ამ მსოფლიოს ადამიანების გულისკივილი გაითავისა ამ კაივეი სატრანსპორტო ტექნოლოგიების კომპანიამ, კაივოს კომუნიზმმა ეს გაითავისა ადამიანის გაჭირვება, ადამიანის ფინანსური მდგომარეობა და აი ასეთი პაკეტები გამოუშვა. დღეს შესაძლებელია, მეგობრებო, აგვისტოს ბოლომდე. აი წარმოიდგინეთ, ჯერ კიდევ არის დაცემული, დღეს არის 12 აგვისტო, ხო? დაცემულია რაღაც გარკვეული დრო. 31 აგვისტოს ჩათვლით. აი ეს დღეები შეგვიძლია გამოვიყენოთ მაქსიმალურად, შემომეგობრებო, რომ ვიყიდოთ საქციო პაკეტები მაგალი დისკონტი. დისკონტი ეს არის
ასეთი რამროვეს დოლარში რამდენი აქცია მოდის? აი ასეთი მაღალი დისკონტი მოგობრებო, ნახეთ. დღევანდელი აი ამ საქციო პაკეტის დისკონტია 1.80-დან და 1.50-დან. ანუ ორი საქციო პაკეტია გამოსული, რომელიც 21 დაგვესტანდება. საშუალებას აძლევს ადამიანებს, რომ $10 ჩადებით ყოველთვიურად, როგორც 1 წლის განმავლობაში. ან $50 ჩადებით 12 წლის განმავლობაში, 1 წლის განმავლობაში ყოველთვიურად. შეგიძლიათ და შესაძლებლობა გაქვთ 180 აქცია, ან 30-ზე აქცია. ანუ თუ 1 წლის განმავლობაში ყოველთვიურად ჩადებთ $10, შეგიძლიათ შეიძინოთ 180 აქცია. Ну, ყოველთვიურად ჩადოთ $50. ერთი წლის განმავლობაში შეგიძლიათ შეიძინოთ 180 აქცია. ეს საქციო პაკეტები ახლა პანდემიის პერიოდში, ანუ გობრებო, ადრე ცოტა ხნით ადრე, რამდენიმე თვით ადრე, $10 მხოლოდ შეიძლებოდა კიდე 31,000 აქციით. და წარმოიდგინე 3-ჯერ და მეტი, 3,000-ზე გასწრების დღეს აი ეს კომარეობა. აი ეს საქციო პაკეტების შეძენის სიტუაცია და აქცია გაზრდილი დისკონტის დღეს, მეგობრებო. ეს იმიტომ, რომ SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგია. ლენა Skyway-ს კომუნიტე, მისი პლატფორმა, რომელიც ადამიანებს დაძლევს საშუალებას, რომ ერთი და იგივე სახით შეიძინონ გაცილებით მეტი აქციები, ვიდრე პანდემიამდე იყო. ეს ის ხომ ადამიანებთან ხარში დადგომა და ადამიანების პრობლემების გაზიარება არჩევა მოგორება და დადგება დრო, როდესაც გიტყვით, რომ აი ჩვენ პანდემიის პერიოდში, მართალია პანდემიის პერიოდი იყო, მართლა მართალია გაჩერებული იყო ეს ბიზნესები, მართალია ასეთი ცივი სიტუაცია იყო, მაგრამ ჩვენ მაინც მიხიდეთ სააქციო პაკეტები, მაღალი დისკონტი, იქნება ეს პერიოდი, იქნება ეს სიტუაციები და ნახავთ, რომ თქვენ ნახავთ, რომ აი ამ გაჭირვების დროს თუნდაც, აი ასეთი გაჭირვების დროს ნახეთ აქციის პაკეტები, როგორ გამოგვადგება შემდეგ. ძალიან უახლოეს პერიოდში შემომეგობრებოდა, ეს არ იქნება შორი მანძილი, შორი პერიოდი, შორი დრო შემომეგობრებო. მე მინდა ასეთი რამ გთხოვოთ. არა, გთხოვოთ არა, მე მინდა ასეთი რამ ვთქვა, რომ კარგი იქნება თუ ის ადამიანები, ვინც ახლა აი ამ პრეზენტაციას ესწრებიან, გადასცეთ თქვენს ახლობლებს, თქვენს მეგობრებს, თქვენს თანამშრომლებს წრეს, სამსახურში, მეზობლად, სადაც ტრიალებს, დასასვენებლად ხართ, თუ სადაც გაქვთ საშუალება, რომ თქვენ ადამიანებს ეს ინფორმაცია გადაეცით. გადაეცით, შევა მეგობრებო, აი ამ Skyway სატრანსპორტო ტექნოლოგიის შესახებ. აი ესეთი დიდი, უსაშუალო დიდი კორპორაციის შესახებ, რომელიც ემზადება საერთაშორისო ბაზარზე გასასვლელად. სამართლად, როდესაც საერთაშორისო ბაზარზე გავა აქცია და ეს აქციები და მისი ერთი აქცია, ამ კომპანიის ერთი აქცია ეღირება $1, სამართლად 18,000 აქციის ყიდვა შემდეგ დაჭირდება $18, რომელიც დღეს თუ რამდენიმე ცენტად არ შეგვიძლია ერთი აქციის ყიდვა, მაშინ კიდე უფრო გაჭირდება და კიდე უფრო გაძნელდება. ზოგიერთ ადამიანები ფიქრობენ ზუსტად, რომ მოიცა გავიდეს ეს ბაზარზე კომპანია, ნახო რომ ეს ნამდვილად გავიდა ბაზარზე და ნამდვილად მომავლის ქონია, ესა მერე ვიყიდი აქციები. მერე ამ ფაზას ვეღარ ვიყიდი, მომეგობრებო. არ მოხდება ასეთი სიტუაცია, რომ 18,000 აქცია იყიდო $1,200, ეხო წარმოუდგენელი, $1,200 მაგდა და 18,000 და კიდევ უფრო მრავალჯერ მეტი სახა დაჭერდება მიხედვით. ჩემო მეგობრებო, იმასაც კითხულობენ ადამიანები, რომ მე რომ ჩავდო აი აქ თანხა, რომ ვიყიდო აქციების პაკეტები, რა გარანტია მაქვს, რომ მე ამით მოვიგებ და ამ თანხას არ დაკარგავ? რა გარანტია გვაქვს? დიდი გარანტია გვაქვს, ჩემო მეგობრებო. Skyway-ის სატრანსპორტო ტექნოლოგია ამის გარანტი, მისი ეკოლოგიურობა გარანტი, მისი ინოვაციურობა, მისი ეკონომიურობა, მისი ჩქაროსნული სატრანსპორტო
საშუალებებია გარანტი არც ის თქვით ის არის 21 საუკუნის ტრანსპორტი და თვითონ გარანტია რომ ეს ტრანსპორტი განვითარდება და რომ ეს მასში ჩაგებული სახეები არ დაიკარგება გარანტია თვითონ კომპანიაშია და მის პროდუქცია შემომეგობრებო და თანაც როდესაც გიყიდით ამ აქციებს ის ხომ არ არის ერთჯერადი მოხმარება და ანა ერთხელ კი არ მინდა ძმისა შემოსავა და მორჩა გამფარდა დაიხურა ის პაკეტი ასე კი არ იქნება ყოველწლიურად იქნება შემოსავლები დივიდენდები აი ამ სააქციო პაკეტებზე მეგობრებო და ის კიდევ იმიტომ არ იქნება ერთჯერადი მოხმარების რომ ის შეგიძლია მომავალ თაობას გადასცე შენ შვილს გადასცე ნებისმიერ ადამიანს გადასცე და ნებისმიერ ადამიანს უანდერსო და აჩუქო გაყიდო თუ იყიდო ეს არის დიდი მოხმარების პროდუქტი ხანგრძლივი მოხმარების პროდუქტი ყოველ შემთხვევაში ეს 21 საუკუნის ტრანსპორტია და ათეული წლები ამას ევროპის ვერ დააკლებს პირიქით ეს კომპანია უფრო დაიხოცება უფრო განვითარდება და უფრო მეტად იქნება კიდევ უფრო მეტად იქნება გამოყენებული აი ეს სატრანსპორტო კომპანიის აქციები და მისი აი ეს ტიკეტები შემოგვხვდება. ბატონო ისმის დაბახმაზე ადამიანები ძალიან დაბახმაზე ისმის. არა და არა და უკვე რამდენი ხანი გავიკრა. როგორ ისმის შემომეგობრებო ახლა რატომ ისმის? მაღალხმაზე მაქვს დატანებული ახალაფერი. კარგი შემომეგობრებო, აი ეს მინდოდა ძირითადად მოთქვა თქვენთვის. დიდი მადლობა რომ იყავით თქვენთან ერთად, რომ მიხვდით ახლენთვის განმავლობაში და რომ გააკეთეთ აი ეს აი ეს არჩევანი რომ შემოსული ყავით ამ პრეზენტაციებს და მოგვიწმინათ. ვთქვით მეგობრებო, რომ ეს ინფორმაცია მიიტანოთ ბევრ ადამიანთან, ბევრ თქვენს ახლობელთან და მიეცით მათ საშუალება და მიეცით მათ შანსი, რომ გახდნენ აი ამ უდიდესი კომპანიის აქციონერები და ინვესტორები და ეკონდეთ მათ შანსი და ნუ წავაცხოთ ამ საშუალებას. ნუ წავაცხოთ ამ აქციონერებს და ინვესტორებს მოსვლის საშუალებას შემოგვეყოთ. დიდი მადლობა. აი ეს მინდოდა მოგვეთქვა თქვენთვის. დიდი მადლობა. მე გენჩიდობებით. კარგად დანდებოდეთ მომავალ შეხვედრამდე. გამოიყენეთ ეს დრო, ეს ერთი კვირა და კიდევ შემდგომი პერიოდი 31 აგვისტოს ჩასვლით, რომ მოიწიოთ თქვენი მეგობრები და თქვენი ახლობლები აი ამ SkyWay-ში, აი ამ SkyWay Community საქციო პასადების შეძლეს. თუმცა შემდეგაც კი არა აქვს მნიშვნელობა ნებისმიერ დროს საერთაშორისო ბაზარზე გასვლამდე ნებისმიერ დროს შეძენილი აქციები, საქციო პაკეტები მაინც მომდებიან იქით. და იმიტომ რომ ახლა ჩვენ ყიდულობთ ძალიან მიზერულ ფასად ამ აქციებს. და მისი ღირებულება კი კოლოსალურად გაიზრდება საერთაშორისო ბაზარზე გასვლის შემდეგ შემომეგობრებო და აი ესა აი ამ კომპანიის და აი ასეთ სიტუაციაში ჩვენი ზუსტად ამოცავალი წესი რომ ვენდოს კომპანიას, ვენდოს ტექნოლოგიას დაუჭიროთ მხარი და ისარგებლოთ შემდგომ კეთილდღეობით, რასაც მოგწევს ეს კომპანია. დიდი მადლობა, კარგად გამართეთ.